ორივე შემთხვევაში ეხა განაცხადება იქნება პარლამენტში შესვლის სასაგებო თუ შესვლის საწინააღმდეგო ეხა ვიღაცა არ დაგვეთანხმება ვიღაცა დაგვეთანხმება ვიღაცა სულ ამბობ გულიცხობ არც თუ ისე მომცრო ჯგუფებს ხო თუმცა ვფიქრობ რომ მოკლევადიან პერსპექტივაშივე ძალიან ბევრი ადამიანი ვინც არ მიიღებს განაცხადებას რომელსაც ჩვენ მივიღებთ დაგვეთანხმება და ხელოვნება პოლიტიკოსისა სწორედ ამაში მდგომარეობს და დავარწმუნოთ ისტორიაში მე ვერ წარმომიდგენია პროგრესზე ორიენტირებული პარტია რომელიც რაღაცა ბაზისურ დემოკრატიულ ღირებულებებს იზიარებს და ამისთვის იბრძვის იყოს მხოლოდ ერთ პლატფორმაზე წარმოდგენილი გაყალბებულია საპარლამენტო ანუ არჩევნები, არჩევნები შედეგად პარლამენტი არ გაყალბებული, მაგრამ რეალობა შეცვლილია. ჩვენი გარეთ დარჩენის შემთხვევაში, რომელსაც ლეგიტიმური უფლება აქვს, რომ ასეთ გაწყვეტილებას იყოს მიღებული, დაუშვათ, ავტომატურად ნიშნავს, რომ ჩვენ პოტენციურ არა, უკვე პარტნიორ ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც უკვე პარლამენტში არიან, გვინდა არ გვინდა მათთან დაპირისპირებაში უნდა ვიყოთ ვინისარგებლებს, ისარგებლებს არამხოლოდ ქართულებს, რომელსაც ჩვენ ვეძახით ოლიგარქის წარმომადგენლებს ან პოლიტიკოსებს, არამედ კიდევ უფრო შორს წავიდეთ, ისარგებლებს ის ამტუბად განწყობილი სახელმწიფო, რომელიც არ არის დაინტერესებული, რომ ქვეყანაში არსებობდეს ძლიერი ოპოზიციური მოძრაობა. ამიტომ ამ ფაქტორსაც ვითვალისწინებთ. ამ ჩვენს მოსაზრებაში შეიძლება ბევრმა თქვენმაყურებელმა ამოიცნოს მაგალითად ჩემი პოზიცია თუ როგორ შეიძლება იყოს კონკრეტულ დღეს, როცა განაცხადებას მივიღებთ. კი ბატონო, შეუძლია ამოიცნოს დიდი რაღაცნაირად ხმამაღლა ფიქრობთ, თითქოს ისე ლაპარაკობთ და ციხეში საინტერესო ფიქრის ისეთ ხო ფიქრის ფიქრით ვიყავი დაკავებული, სხვა რა უნდა აკეთო, ანუ ეკითხო, უნდა იფიქრო, დიდი ტელევიზორი ჩართო, ხო? ამიტომ ანალიზი გაკეთებული მაქვს მე პირადად, მე უკვე მეგობრებთან ერთადაც ამ ვადაში მოვასწარი. მე პირადად უკვე თითქმის მზად ვარ ჩემი პოზიციის დასაფიქსირებად, მაგრამ მომიტოთ არ მინდა რომ დღეს თქვენი გადაცემის მეშვეობით ცნობილი გახდეს საბოლოოდ ჩემი პირადი გადაწყვეტილება, ეს უპატივცემულობა იქნება დანარჩენი პარტიის მიმართ.